ვიდრე მთავრობა ახალი ტიპის სპეციალური ფინანსური ზონების შექმნას განიხილავს, ქვეყანაში უკვე მოქმედი ინდუსტრიული ზონები არაერთი პრობლემის წინაშე დგანან. თავისუფალი ინდუსტრიული ზონებისთვის კვლავ პრობლემურია შემოსავლების სამსახურის მხრიდან საგადასახადო პრაქტიკის მოულოდნელი ცვლილება და თიზ-ებში მოქმედი რიგი კომპანიების მოგების გადასახადით დაბეგვრა. სწორედ ამ პრაქტიკის ცვლილების გამო კომპანიების ნაწილს საგადასახადო უწყებასთან კვლავ დავა აქვს. პარალელურად თიზ-ებს წარმომადგენლები მოძველებულ მიდგომებზეც საუბრობენ და აცხადებენ, რომ არსებული საკანონმდებლო ბაზა, მათ შორის დაბეგვრის მოდელი, ახალ რეალობას ვერ პასუხობს. ნუცა შუბაშვილი მუშაობდა თემაზე. ნუცა, რა პრობლემები აქვთ თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებს? პრინციპში ეს პრობლემები დიდი ხნის წინ დაიწყო და არ არის ახალი, თუმცა სავარაუდოდ კიდევ უფრო მეტად გამწვავდა მას შემდეგ, რაც მთავრობის მიდგომა შეიცვალა საგადასახადო ნაწილში. რეალურად ამ სიტუაციაში ასევე საინტერესო, როგორია მათი მოსაზრება ახალი ფინანსური ცენტრების განვითარებასთან მიმართებაში. თავის დროზე თავისუფალი ინდუსტრიული ზონებიც სწორედ იმ მიზნით შეიქმნა, რომ მეტი ინვესტიცია მოეზიდათ ქვეყანაში, თუმცა ახლა ხედავთ, რომ ამ მიმართულებით ხელშეწყობის მექანიზმები არ ჩანს. ანა, როგორც ცნობილია, დაახლოებით 1-2 წელია, რაც შემოსავლების სამსახურმა თიში მოქმედი რიგი კომპანიების მიმართ საგადასახადო პრაქტიკა მოულოდნელად შეცვალა. კერძოდ, საუბარი არის თიში მოქმედი რიგი სავაჭრო კომპანიებზე და ასევე იმ კომპანიებზე, რომლებიც სერვისისა და მომსახურების მიწოდებით არიან დაკავებულები. როგორც ცნობილია, უკვე მათ უწევთ მოგების გადასახადის გადახდა, რაც თიზის ნაწილის ადმინისტრაციის განცხადებით არასწორი პრაქტიკა. ისინი აცხადებენ, რომ ამ საგადასახადო პრაქტიკის ცვლილების შედეგად პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ მსგავსი კომპანიების უმეტესობამ თიზები უკვე დატოვა და ისინი მთავრობას მიმართავენ, რომ შეცვალოს საქართველოს მთავრობამ ეს მიდგომა და შესაძლებლობა მისცეს მათ შორის სერვისზე და მომსახურების გაწევაზე ორიენტირებულ კომპანიებს, რომ მათ შეძლონ ოპერირება თიზებში, რადგან როგორც ცნობილია, განსაკუთრებით პანდემიის და ახალი რეალობის გათვალისწინებით განსაკუთრებით გაზრდილი არის მსგავსი ტიპის მომსახურე კომპანიების მიმართულებით ინტერესი. შესაბამისად, თიზის წარმომადგენლების თხოვენ მთავრობას, რომ გარკვეულწილად გაიზარდოს ის ჩამონათვალი, თუ რა ტიპის კომპანიებს შეეძლებათ თიზებში ოპერირება. რაც შეეხება სხვა ტიპის გამოწვევებს და პრობლემებს, როგორც ცნობილია, უკვე არაერთი წელია თიზების ადმინისტრაციის წარმომადგენლები მთავრობას შედარებით უკვე მოძველებული კანონმდებლობის გადახედვას თხოვენ. ისინი აცხადებენ, რომ მიდგომები, მათ შორის თიზში მომუშავე კომპანიების დაბეგვრის ნაწილში, საკმაოდ მოძველებულია და აუცილებელია ამ მიმართულებების გადახედვა. ის კომპანიები, რომლებიც სრულებით არ იყენებენ, ხო შეიძლება იყოს რაღაც გარკვეული ჰიბრიდული მოდელი. კომპანია ვაჭრობდეს სხვადასხვა გეოგრაფიულ არეალში, გარკვეულწილად გარკვეულ შემთხვევებში იყენებდეს თის როგორც ესეთი გამტარი პუნქტი და ქონდეს გარკვეულწილად რაღაცა ერთი მინი ჰაბი შექმნილი საქართველოში. რატომ უზღუდავთ ესეთ კომპანიებს და რატომ უნდა დაუბეგროთ? აი, ამაზე გვაქვს ჩვენ გარკვეულწილად კითხვები ქვეყანაში. ბევრი ის საგადასახადო რეფორმა გახორცილდა, რომელმაც გარკვეულწილად შეუმსუბუქა საგადასახადო ტვირთი არათიზში მდებარე კომპანიებს, საწარმო კომპანიებს. შესაბამისად, თიზის უპირატესობები მასთან შედარებით, ანუ დანერჩენ საქართველოს ტერიტორიაზე შედარებით, შედარებით შემსუბუქებულია. რატომაც არა, თუ შეიძლება რომ ვიფიქროთ იმაზე, რომ კიდევ რაღაცა დამატებითი მექანიზმები შევქნათ, არეგულირებს რაღაც ისეთ მიმართულებს, რომლებიც იდეაში უკვე მოძველებული არის. ეს არის თქვა წარმოება, ვაჭრობა, ეს არის ყოველთვის, რაც იდეაში უნდა ყოფილიყო თის ძირითადი საქმე. და მაგრამ მომსახურების კითხვით ჩვენ არანაირი საშუალება არ გვაქვს კომპანიებთან თანამშრომლობის და თქვა ახალი კომპანიების მოზიდვის. ეხლა დიდი მოთხოვნა არის თქვა ბიზნეს პროცესის აუთსორსინგის კომპანიებზე, იმ კომპანიებზე, სადაც ასევე ბევრი ხალხი არის დასაქმებული, მაგრამ მეორეს მხრივ ინვესტიციას ნაკლები ჭირდება და უფრო სხვა მიმართულებით მუშაობენ და შესაბამისად ამ კუთხით რომ რაღაცა ტიპის ოპერაციები და თქვათ რაღაც ტიპის კომპანიებთან ქონდეს შეხება. და შესაბამისად თქვათ ისევ და ისევ ის 4% თემა, რომელიც თქვათ ადგილობრივი ბაზიდან ნედლეული შეტანაზე, რომელიც გარკვეულწილად აქტუალურია ისევე.
სწორედ საგადასახადო პრაქტიკის მოულოდნელი ცვლილების გამო ამ დრომდე თიზში მოქმედი კომპანიების ნაწილი შემოსავლების სამსახურთან კვლავ იმყოფება დავაში. კერძოდ თიზში მოქმედი მომსახურების მიმართულებით მომუშავე კომპანიების ნაწილს გასაჩივრებული აქვს მიდგომა, რომლის მიხედვითაც მათ უკვე მოგების გადასახადის გადახდა უწევთ არამხოლოდ შემდგომ პერიოდზე, არამედ გასული წლების დავალიანებაზეც. როგორც მსგავსი კომპანიების მომსახურე აუდიტორულ ორგანიზაციებსა და კომპანიებში განმარტავენ, ერთი მხრივ ამ პრაქტიკის მიდგომამ გამოიწვია ის, რომ თიზში მოქმედმა კომპანიებმა გადაწყვიტეს, რომ საკუთარი ინვესტიციები საქართველოდან უკვე გაიტანა, ხოლო მეორე მხრივ მსგავსი შეფასებით, მსგავსი მიდგომა საგადასახადო ორგანოს მხრიდან ბიზნესის მიმართულებით საკმაოდ აუარესებს და აფერხებს ისედაც არაერთი გამოწვევის წინაშე არსებულ საქართველოს საინვესტიციო გარემოს. აბეგრის ნაწილი იყო ასე ვთქვათ განსხვავებული მიდგომა და ინტერპრეტაცია, რომელიც განხორციელდა შემოსავლების სამსახურის მხრიდან, მოხდეს ორ ნაწილად გაყოფა. ერთი, სანამ ინფორმაცია იყო ხელმიუწვდომელი, იქამდე არ მოხდეს დარიცხვა, ხოლო რაც პრაქტიკა გავრცელდა, ამის შემდგომ შესაბამისად დარიცხვა განხორციელდეს. თუმცა, როგორც ვახსენე, იმ მომენტიდან როგორც კი დაიწყო ამაზე მსჯელობა და შესაბამისად გახდა ცნობილი ავტომატურად, თუმცა თიში ეს საწარმოს ეხება, ეს ასე ვთქვათ საკითხი მიდგომა ავტომატურად ყველაზე ვრცელდება და ხდება ინფორმაციის გავრცელება და რამდენიმემ საწარმო, ვინც კონკრეტულად ქმნიდნენ ეკონომიკურ დოლარს სერვისის წარმოების კუთხით, დატოვეს საქართველოს შეწყვეტეს სერვისები. მათ შორის ეს კონკრეტული გადასახადის განხორციელება, რომელზეც მე აღვნიშნებ. თუმცა ჩვენ სხვადასხვა მოტივიდან გამომდინარე, ზოგადად პრაქტიკიდან და მიდგომებიდან, რომ ესეთი ასე ვთქვათ მიდგომები, ასე ვთქვათ ნაჯახისებურად რაღაცა გაჩეხო, არ არის სწორი ბიზნესთან ურთიერთობის კუთხით. როგორც ცნობილია, გარდა თიზების და შემოსავლების სამსახურის მიერ პრაქტიკის ცვლილება გასაჩივრებული აქვს ასევე ვირტუალური ზონის სტატუსის მქონე კომპანიების ნაწილსაც. როგორც ჩვენთვის ცნობილი არის, შემოსავლების სამსახური უკვე მსგავსი ტიპის კომპანიებსაც სთხოვს მოგების გადასახადის გადახდას არამხოლოდ შემდგომ პერიოდზე, ასევე გასული წლების დავალიანებაზეც. ამ ფონზე, როგორც აღინიშნა საქართველოს მთავრობა, გეგმავს, რომ ქვეყანაში უკვე მომავალ წლებში განავითაროს ახალი ტიპის, სპეციალური ტიპის ზონები, უკვე ეს ეხება ფინანსური ტიპის ცენტრებს. ნახოთ, რა გამოვა მთავრობის ახალი ინიციატივიდან. თუმცა, როგორც აღინიშნა და ჩვენი რესპონდენტების საუბრიდანაც გაირკვა, არაერთი პრობლემის და გამოწვევის წინაშე თავად უკვე მოქმედი სპეციალური ზონების, სპეციალურ ზონებში მოქმედი კომპანიები არაერთი გამოწვევის წინაშე არიან. მადლობა ნოცანო თაშუბაშულმა გაგვაცნო, თუ რა პრობლემები აქვს საქართველოში მოქმედ თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებს, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც მთავრობა მიდგომა შეცვალა საგადასახადო ნაწილში და იმ ფონზე, როდესაც პრემიერ-მინისტრი ახლა ლაპარაკობს ახალი თავისუფალი ფინანსური ზონების შექმნის შესაძლებლობაზე.